Chcela by byť varianty z testy vyskáče vás. A, ta P určit podle dvě vektory bia, nám den, že media, P vektory sigrce a vektory sigrce se tu, má ty nám roli už do tři stolia, ta je samý scenáris. Sigrce, nám den, že media, P si a se. Určit podle dvě vektory bia, tu se pak, mat, ano. Mat, kana schrobt, ka koeficienty. Ano, x bys, x bys, y bys, proporcijul si debi, ano. Minus 1 შეფარდებულ x tan, დაწეროთ ასე. Minus 1 ისე შეფარდება x, როგორც 3 შეფარდება y-ს, 3y-ს. Საიდანაც y-ი უდრის minus 3x-ს. მეორე მხრივ, სკალარული ნამრავლი, a ვექტორის ნამრავლი b ვექტორზე, ანუ პირველი კოეფიციენტების ნამრავლს დამატებული მეორე კოეფიციენტები. Minus 1 გარარებულ x-ზე, minus x, დამატებული 3y-ი. Დამატებული 3y არის 24 სტოლი. Y-ი აქ ჩავსვათ. Გვექნება minus x minus 9y არის 24 სტოლი. Minus 10 xx-ი აქა. Minus 10x იქნება 24 სტოლი. Და საიდანაც x არის minus 2.4. 24 გავყოთ minus 10-ზე. X minus 2.4-ა. Ახლა y რამდენია? ჩავსვამთ აქ. Იქნება y არის minus 3 გამარებული minus 2.7-ზე არის 24 იქნება 7.2. ახლა როგორ იპოვოთ ჩვენ შეფარდება ამ სიგრძეების? Სიგრძე, b ვექტორის სიგრძე, b ვექტორი არის ესე კოორდინატებით minus 2.4 და 7.2. Ანუ ჩვენ ჩავწერთ ასე. Აქ დავწერ, მოდი. Აქ დავწერ. B ვექტორის სიგრძე არის კვადრატული ფესვი 5.76 დამატებული 51.84. ხოლო A ვექტორის სიგრძე არის ფესვი 10-დან. Საბოლოო ჯამში მივიღებთ, ეს არის ფესვი 57.26-დან 57.6 გაყოფილი 10-ზე. ანუ იქნება 5.76. აქედან ამოდის კვადრატული ფესვი და იქნება 2.4. ხედავთ რომ წინას არ ამოხსენი, ახლა ახლა არ დამეწყვენ კვადრატების ამოხსნა, ხო? Ახლა შემდეგი ამოცანა. Ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი ტოლია 288-ის. ქვემოთ ჩამოთვლილი რიცხვებიდან, რომლის ტოლი არ შეიძლება იყოს ამ ორი რიცხვის საერთო ჯერადი. Ნუ რიცხვი შეიძლება დავშალოთ მარტივი მომრავლება და იქიდან რამდენი თანამამრავლი შეიძლება იყოს არსებობდეს, რომ მივიღოთ 288. არსებობს უამრავი, მაგალითად 24 მონაწილეობს ერთ-ერთ მათგანში, იქნება 24 და 12. 24 გამარებული 12-ზე გვაძლევს 288-ს. 24 არის ნამდვილად 2-ვეს საერთო ჯერადი. 48 და 6 გვაძლევს 288-ს. მათ 2-ვესთვის არის 48 საერთო ჯერადი. 96 და 3 გვაძლევს. ასევე არის 96 საერთო ჯერადი ამათი, ხოლო 96 და 8 არის ასევე 288. 8 არ არის 36 არ არის 8-ის საერთო ჯერადი, ანუ 10-ის საერთო ჯერადი არ არის 36. ანუ ჩვენი პასუხია B. ეს არ არის. შემდეგ OX Y საკოორდინატო სიბრტყეზე გამოქვეყნებული ნახევარ სიბრტყე წარმოადგენს აი ეს ნახევარ სიბრტყე AX + BY + BY + C მედიან ტოლი 0-ზე უტოლობის ამონახს და სიმრავლეს. Სადაც A, B და C ნამდვილი რიცხვებია. Სურათზე მითითებულ მონაცემებზე დაყრდნობით იპოვეთ 2a + b შეფარდებული c-ს მოდულთან გამოსახულების მნიშვნელობა. ჯერ აი ამ წრფის განტოლება დავადგინოთ აქედან. Რომ გავიგოთ a და b ისეთ ორია. Ნახეთ 5 და y 4 გვაქვს ჩვენ. Შეგვიძლია წრფის განტოლება შევადგინოთ, ხო? ორნაირად შეიძლება შევადგინოთ. მაგალითად ერთ-ერთი წერტილი ავიღოთ 4 0 და ჩავწერთ ასე. y უდრის ax + b ფეში 4 0. 0 არის y. ხოლო 4 არის x.
გამრავლებული 4-ს. B აი ამ წრფეს B აქვს აი ეს 5. B 5-ის ტოლია. 5-ის ტოლია. საიდანაც A არის -5 მეოთხედი, ხო სია? ჩანს კიდევაც ხო? ესე იგი კლებადია წრფე დახრილობასთან აქვს რომ ისი საკუთო კოეფიციენტია უნდა იყოს -5 მეოთხედი. აი აქ. ესე იგი, გვაქვს ეს განტოლება. Y უდრის -5 მეოთხედი X-ი დამატებული 5. ახლა ჩვენ ასეთ სახით რომ ჩავწეროთ, მოდი ეს 4 გავამრავლოთ ყველა წერზე, გვექნება 4y უდრის -5x დამატებული 5 20. და გადმოვიტანოთ y მარჯვენა მხარეს. გვექნება -5 -5x -4y დამატებული 20. ახლა ჩავწეროთ ეს უტოლობა მეტი ანტოლი 0-ს. მოდი შევამოწმოთ ახლა სწორია თუ არა ეს ჩვენი უტოლობა. ავიღოთ ერთ-ერთი წერტილი, 0 0 წერტილი და ჩავწეროთ აქ. როცა x და y 0-ია, 20 მეტი ანტოლი 0-ზე. სწორი ყოფილი ესე იგი ჩვენი მიგნება. ახლა 2a + b შეფარდებული c-სთან ჩავწეროთ. a გვაქვს -5, 2 ჯერ -5, 2 გამრავლებული -5-ზე. დამატებული b გვაქვს -4, აი b. ან -4 ჩავწეროთ ასე. -4 შეფარდებული c-20-ა. მოდულში არ გვინდა, იმიტომ რომ მინუსი აღარ არის. უდრის -ად -4 -14, -14 შეფარდებული 20-დან -14 მე-20-ი. ეს არის -0.7. -0.7 არის ჩვენი პასუხი.